პოლიტიკური ტრანზიციისა და იდეოლოგიური ფორმაციის პროცესს და ზოგადად ახალი პოლიტიკური თუ სოციო-კულტურული იდენტობის შექმნის პროცესს, როგორც წინა ეპიზოდში აღნიშნე, განსაზღვრავდა მნიშვნელოვნად ლიბერალური პლატფორმა. ეს მთლიანად ამ ლიბერალურ იდეაზე იყო დაფუძნებული. ცხადია, თავის მხრივ ამ პროცესს, ანუ ახალი ეპოქის, ახალი წესრიგის შექმნა სჭირდებოდა ახალი კულტურული ელიტა, რომელიც მოახდენდა ამ ახალი წესრიგის ინტელექტუალიზაციასა და ლეგიტიმაციას. ამ გაგებით პოსტკომუნისტურ სივრცეში ჩამოყალიბდა ახალი კულტურული ელიტა, რომელიც შედგებოდა, ასე ვთქვათ, სამეცნიერო თუ ინტელექტუალური წრეებისგან, ახალი, ასე ვთქვათ, პოსტკომუნისტური ლიბერალური კლასისგან, რომელმაც თავის თავზე აიღო იმ იდეოლოგიური დღის წესრიგის ფერხულში, რაც დღის წესრიგიც მაშინ იდგა, თავის თავზე აიღო კულტურული ცხოვრების, ინტელექტუალური ცხოვრების ზოგადად, ასე ვთქვათ, მონოპოლიზაცია და მისი იდეოლოგიზაცია, რაც გამოიხატებოდა კულტურული ცხოვრების ლიბერალური ტრანსფორმაციის, სრულიად ახალი ტენდენციების შეტანით, ახალი, ასე ვთქვათ, აზროვნების სტრუქტურის შექმნით. ანუ შეიძლება ითქვას, რომ პოსტკომუნისტურ სივრცეში კულტურული ცხოვრების ლიბერალური ტრანსფორმაცია მიზნად ისახავდა გარკვეული ქცევების და გარკვეული შეხედულებების ფუნდამენტურ შეცვლას და ლიბერალური, ასე ვთქვათ, იდეოლოგია გახდა ის მთავარი სავარჯიშო, რომელმაც მოიცვა მთლიანად კულტურული ცხოვრება. შეიძლება ითქვას, რომ ეს იყო გარკვეულწილად და ეს არის დღემდე რჩება გარკვეულწილად რეპეტიციულ და, ასე ვთქვათ, იმიტაციურ პროცესად, რაც გულისხმობს დასავლური ლიბერალური კულტურული თუ სოციალური შეხედულებების გადმოყალიბებას მოტანას ადგილობრივ კონტექსტში, ასე ვთქვათ, მის ადგილობრივ თარგმნას და ამით ამ ფორმატში, ასე ვთქვათ, და შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი ამ პრაქტიკაში პოსტკომუნისტური ლიბერალური კულტურული კლასი იმიტაციას ახდენს, ასე ვთქვათ, დასავლური შეხედულებების და ის პოზიციონირებს როგორც, ვთქვათ, პროდასავლური ლიბერალური კლასი და ამით აყალიბებს სრულიად ახალ კულტურულ ცხოვრებას, რომელიც ბუნებრივია განსხვავდება იმ კულტურული ცხოვრებისგან, რომელიც იყო მანამდე, ანუ ვთქვათ, კომუნისტურ სივრცეში. თავის მხრივ ცხადია, ახალი კულტურული ელიტის მიზანს წარმოადგენდა, როგორც უკვე აღნიშნე, ახალი წესრიგის ლეგიტიმაცია, რაც ბუნებრივია, რასაც მივყავართ იქამდე, რომ უნდა მოხდარიყო ძველი, ასე ვთქვათ, პირობითად დავარქვათ, ანუ საბჭოთა, ანუ ვთქვათ, კომუნისტური წესრიგის დებილიტიმაცია. თუმცა ირონიული ამ ყველაფერში ის არის, რომ ხშირად პოსტკომუნისტურ სივრცეში, ძალიან ბევრ პოსტკომუნისტურ საზოგადოებებში, აი, ასე ვთქვათ, ეს ლიბერალი ეგზორცისტები, ან საბჭოთა აშლილების წინააღმდეგ ბრძოლი რაინდები ხშირად წარმოადგენდნენ იმ პრივილეგირებული კლასის წევრებს, რომლებიც კომუნისტური სისტემის დროს სხვადასხვა, ასე ვთქვათ, სოციალური თუ პოლიტიკური პრივილეგიებით სარგებლობდნენ. ანუ მათ მიერ მოხდა ამ ახალი იდეოლოგიური, კულტურულ-იდეოლოგიური პროცესის, ასე ვთქვათ, გარდაქმნის საკუთარ თავზე აღება, რაც როგორც აღნიშნეს, საკმაოდ გარკვეულწილად ირონიული პროცესიც კი იყო. კულტურული ცხოვრების ახალმა ლიბერალურმა გარდაქმნამ ცხადია თავის გავლენა მოახდინა, ვთქვათ, აკადემიურ სივრცეზე, ძალიან ბევრ პოსტკომუნისტურ ქვეყნებში, მათ შორის, ვთქვათ, ყოფილ საბჭოთა რესპუბლიკაში, ანუ ჩვენთანაც. ზოგადად პოსტსაბჭოთა და ზოგადად პოსტკომუნისტურ სივრცეში აკადემიური ინსტიტუტები და მთლიანად აკადემიური პროცესი გახდა კონკრეტული ერთგანზომილებადი, ან იდეოლოგიური პროცესი, რაც გულისხმობს იმას, რომ მაგალითად ისეთი დისციპლინები, რომელიც განეკუთვნება სოციალურ მეცნიერებებსა და ჰუმანიტარულ მეცნიერებებს, მთლიანად იქნა დატყვევებული, თქვათ, რადიკალური ლიბერალური შეხედულებების მიერ და მოხდა დემონიზირება სხვა სოციალური და პოლიტიკური შეხედულებების, რომელიც არ იყო თანხვედრაში, ან რომელიც არ არის თანხვედრაში, თქვათ, ლიბერალურ იდეოლოგიასთან, ანუ სხვა იზმები კულტურული ცხოვრებიდან და, თქვათ, აკადემიური ცხოვრების გამოირიცხა და შეიქმნა მხოლოდ ერთი გაბატონებული პროცესი, რაც როგორც აღნიშნე, გულისხმობდა ამ ლიბერალურ გარდაქმნას კულტურული ცხოვრების, რამაც ასევე შეაღწია აკადემიურ ინსტიტუციებში. შეიძლება ითქვას, რომ პოსტკომუნისტურმა კულტურულმა ელიტამ მოირგო ახალი ტიპის პოლიტიკური ენა, ან ახალი ტიპის კულტურული ენა, რომლის უმთავრესი მიზანი იყო ფუნდამენტური ცვლილებების შეტანა კულტურულ ცხოვრებაში და ამ კულტურულ ცხოვრებიდან ასევე უნდა მოხდარიყო გარკვეულწილად, ასე ვთქვათ, ახალი ტენდენციების გაჩენა საზოგადოებაში, ანუ საზოგადოებას უნდა შეეცვალა თავისი აზროვნების სტილი, მიდგომები და ასე შემდეგ. მაგრამ დღემდე ეს რჩება საკმაოდ ელიტისტურ პროექტად და როგორც წესი კულტურულ ელიტებსა და ადამიანთა უმრავლესობას შორის პოსტკომუნისტურ სივრცეში იდეურ დონეზე და, თქვა, ღირებულების დონეზე საკმაოდ დიდი განსხვავება არის. 1995 წელს ფრანგმა პოლიტოლოგმა და სოციოლოგმა რაიმონ არონმა საკმაოდ პროვოკაციული ნაშრომი დაწერა, რომელსაც უწოდა ინტელექტუალების ოპიუმი. არონი კრიტიკულად განიხილავს მე-20 საუკუნეში, ასე ვთქვათ, მემარცხენე სოციალურ და პოლიტიკურ აზროვნებას და მარქსიზმს აღიქვამს როგორც სეკულარულ რელიგიად და შესაბამისად მარქსიზმს აღიქვამს როგორც გარკვეულწილად ინტელექტუალების ოპიუმს. ეხლა რომ, თქვათ, ავიღოთ არონის ეს მეთოდი, მიდგომა და გადმოვიტანოთ პოსტკომუნისტურ სივრცეში შეგვიძლია ვთქვათ, რომ პოსტკომუნისტურ სივრცეში ინტელექტუალების და კულტურული, ასე ვთქვათ, ელიტის ოპიუმად და სეკულარულ რელიგიად უკვე ლიბერალიზმი იქცა. და ამ შემთხვევაში ცოტა უფრო დრამატული ის მომენტი ხდის და უფრო ირონიული და დრამატული ის მომენტია, რომ განსხვავებით თქვა მე-20 საუკუნის და მეორე მსოფლიო ომის შემდეგ წამოსული მარქსისტული და მემარცხენე ინტელექტუალური მოძრაობიდან ამისგან განსხვავებით პოსტკომუნისტური ლიბერალური მოძრაობა და პოსტკომუნისტური ლიბერალური ელიტა არის საკმაოდ ინტელექტუალურად ღატაკი და ასევე უშინაარსო. Სადამდე შეიძლება გასტანოს ამ ერთგანზომილებადიანმა კულტურულმა ცხოვრებამ. ცხადი ამაზე ხა კონკრეტული, ასე ვთქვათ, პასუხისგაცემა შეიძლება ამ ეტაპზე, ამ მომენტისათვის არც იყოს, ასე ვთქვათ, სწორი და შეიძლება რაციონალიც კი. თუმცა თუ კი შევხედავთ იმას, რომ ლიბერალური იდეოლოგია კულტურულ სივრცეშიც განიცდის კრიზის, ანუ ხდება კონტრლიბერალური იდეებისა და ნარატივების აღმოცენება და არსებობს გარკვეულწილად ინტელექტუალური შიმშილი პოსტკომუნისტურ საზოგადოებებშიც განსხვავებული შეხედულებების მოსმენის და განსხვავებული იდეების, ასე ვთქვათ, აგრეგაციის ამ ფონზე აი ამ კონტექსტში თუ გავითვალისწინეთ, მაშინ შეიძლება ვთქვათ, რომ ის ლიბერალური მასკარადი, რომელიც კულტურულ ცხოვრებას ახასიათებს პოსტკომუნისტურ სივრცეში, შეიძლება აღარ იყოს ინტელექტუალური მხიარულობის ერთადერთი ფორმა.